კაია ზღვა არა? ძალიან ძალიან ცხელა უბრალოდ. ის საყვარელო ის ქვა მომეცი ნახე რა გაჩვენო? ის ბრტყელი ქვა. კაი ეხა. მომაწოდე ერთი წამით ის ბრტყელი ქვა რა, რაღაც გაჩვენებ. მომე? ჰა. ნახე დააკვირდი. ოპა! ვაიმე. ვა. რა ჩემი ბრალი. რა უბედურებაა ეხა და გაგიჟდება ეხა კაცი. კაი, არა ვითო. ვაიმე დედა, შენ გაგიხმა ხელი ვინც იყავი რა. რა მოგივიდა ჩიტოვიჩ? ვაიმე, შეხედე ბიჭო. აუ! ვიღაცამ ქვა ისროლა პირდაპირ მე არ დამაჯინა ბიჭო, თვალზე ეხლა გამე ძანა მაქვს შეხედე. არაფერი არა, ვაფშე არ გეტყობა, საერთოდ არაფერი არ არის. რაღა მე მომარტყა მაინც და მაინც ბიჭო, 50 კაცი ცურავდა ჩემ გვერდით, გავგიჟდი კაცი. ისე ჩიტოვიჩ, ეს კამერა რად გინდა კისერზე? უ! ბოდიში! შენი ადგილი იყო და კი არ მიკითხავს. ბოდიში, ბოდიში. დამავიდი. ისე ზღვა როგორ ღელავს შეხედე. აბა. სიძე ყავს ალბათ შენნაირი. ვიტოა გადარეული. ვიტო არის გადარეული. აი დედა, აი დედა. ბიჭო. აუ. მომისმინე? სიძე ბატონო. მოგწონს ზღვაზე? აუ კი, მაგარია ზღვა, მაგარია. მერე რაღაცა გამომეტყველება მაინც მიიღე, შესაბამისი ან გეიღიმე, თითები მაინც ათამაშე, რომ მოგწონს. გასკდა გული, ამხელა კაცჭა მოგიყვანი აქ. აუ, წამოდით რა გეხვეწებით, ბანანზე დავჯდეთ რა. სად დავჯდე მამა? ბანანზე. მე ამასთან ერთად მამა ვერ წამოვალ ბანანზე, შენ გენაცვალ. კაი, რატო ეხლა? ყოველ ხუთ წუთში ამას ახლა და შუა ზღვაში რო შეჭამოს ის ბანანი რა გამევიდე მე იქედა. მამა, გთხოვია რა. მაშინ ძალიან გთხოვ რა, ლეიბი მიყიდე, ზღვის ლეიბი. რატომ აყრები შვილო ტყუილად ფულს? შეაცური აგერ შენი ქმარი და წამოწექი. კარგი მამა. დაძირვით ეს არ დაიძირება და არაფერი. პრინციპში მართალია. სულ მერე ვარ ზევიდან ერთხელ შენი შვილი იყოს ზემოდან. იუმორიც რა მოგვაზული და ხარ მე აი ბელთა ხარ და იმნაირი გაქვს იუმორი. ზემოდან გამაგიჟა რა. აუ მაგარია. მაგარი კაია, მაგარი კი ძალიან ძალიან. ე მაგარი. ჰა რას მოვათრიე ეს მომისმინე შვილო. შენ ჯეიმს კუკი ხარ თუ მაგელანი? ეს კუნძული კაცი რაც სამამათრე მადაგასკარი კაცი ეს. რატოა რა გინდა ეს მატერიკი კაცი ეს. რა სერჩი რა გინდა ეხლა? რას ვარჩი შვილო ხუთი დღეა ჩამოსული ვარ ერთხელ შევიდა გუშინ ზღვაში შეცურა და სამი კაცი აჯდა ზევიდან თევზაობდა. კაი მამა რა გეყოფა მართლა და მართლა რა. ე კაი მიდი ჩემო საყვარელო, ჩემო ცხოვრება, შედი წყალში. მიდი. აუ არ მინდა წყალში რა მინდა. რას უშვებ შვილო, რას უშვებ ხა შვილო, სად უშვებ? წყალში მამა რა მამა რას უშვებ წყალში? შავ ზღვაში 200 მეტრის ქვევით სიცოცხლე არ არის, ზევითაც გინდა რომ მოსპო. 200 მეტრის ზევით. რა ეს ზღვაზე რა უნდა მას ზღვაზე რა უნდა მას მე მედუზა საჭმელი გონია. გუშინ ამხელა ლავაშზე ქონდა დაფენილი მედუზა ძლივს გამოვართვი პირიდან. უნდა ეჭამა, რა გამოესუსხა კუჭი, მაგრამ მერე უფრო მეორ შეჭამა. ხო კაი, ჩიტოვიჩ მართლა რა იყო ეხლა? გამოცადე კი შენ რა ამხელა კაცია და ეკვატორი დამყავს იქით აქ. ა? რაღაცა მაინც ფული შენი მგზავრობის ფული მაინც რომ მომაგდებია. აბა სურათი ვეშაპთან. მამა! ზღვის ლომთან სურათი. კაი, გაჩერდი, რა იყო? რა გინდა, რაღაც ვახურა. აბა სიმინდი, სიმინდი! ჰა, სიმინდიო, მოდი, მოდი. სიმინდი! წისქვილო. მოდი. სიმინდი. გინდა კი, კი. ამუშაო დოლაბები უკვე. სიმინდი აქეთ. სიმინდი, აბა სიმინდი! აქეთ, აქეთ სიმინდი. სიმინდი გინდა ძმა? კი, კი, მინდა. ხა რამდენი გინდათ? ოთხი ცალი. ოთხი რა. ოთხი? ხო, ოთხი. ოთხი ცალი? ჰექტარი. თუ გაქვს? მოდი, აგერ, მოდი, მაგ რა ის ყიდველია, ჩემხვეს ქვაფში თუ ვედრა ჩავარდა. ექვსი ცალი ვიყიდოთ. ექვსი. ექვსი მომეცი. სიმინდი, ექვსი და? ექვსი და რა? სიმინდი ხომ მითხარი? ექვსი და ექვსი. და რა? ჯო სიმინდი ხომ გინდა? კი. ექვსი და? და რა? მერე და რა? და ექვსი და რა? ჯო ექვსი ცალი ხომ მითხარი მინდა? კი. ექვსი და? და რა? მერე? ჯო სიმინდი ხომ გინდა? ბიჭო, შენ სიმავრი გყავს? მყავს! წადი და მერე მოუშალე ნერვები იმას ეს არ მყოფნის აქ. იატია შენ გა. შარზე ხარ და იცემები ვატყობ აქ თავი. მე ვიცემები, შენ კიდე რამ აუ, ოღონდ სიმინდი არ გეყიდა შენ და რაზე იცვლო აღარ იცი. რაღა ორივე ვედრა გაქვს დღეს შეჭმული. ხო გავთავდი, ერთი ორი გლეხი რო გადაღლაპო არ გინდა. აუ, გამანე ეს გლეხი რა თმინდა ერთი. იმ სიმინდს მოვლა არ უნდა მათ კაცო. მამიკო. ეს ვინ არის? მოსომალი ჭამია კაცი ეს. ჰა? გლეხი კაცი ცოდვით ვერ გეიხარებ შენ. რა ამანებებ? ეს ჩერნობილელი კალია ეს. ეს სარანჩას გუნდი. ამანებე ეხა თავი რა მართლა რა. წევაში. შენ კაცი ხარ და შენ სიმამრი ქვია, ბიჭო. მართლა მოჯღანული კაცი, ბიჭო, რა არის, ბიჭო, რა გახდა რა? ამხელა ზღვაზე ვარ ჩამოსული და სიგარეტის ფულს მე ვთხოვ კიდე ამხელა სიმამრი კაცი, ბიჭო, მართლა თუ მოგაზული და მოზღვანული ხარ, ბიჭო, არ შემიძლია ეს მუშაობა, ხო იცი და არ მაქვს ფული, არ შემიძლია. არ მუშაობა არ შეგიძლია, ხო? ის ორმეტრიანი ორაგული რო გადაიკეცე პირში, მაგი ხო შეგიძლია. თევზსაჭერი კაცი, ე. გადამაყოლა ერთი თევზი ამან კიდე რა. გესმოდა შენ? მესმოდა კი. გესმოდა? კი. სიძე და სიმამრი იყვენ. მერე რა? სიძე არჩეს თურმე სიმამრს. გეიგონე? გავიგე, ხო. ხო და ერთხელ შენც მასზე გააკეთე და გამზნელი მაგინე თუ გინდა. ხო შეიძლება გააკეთე შენ. კაი, რა გჭირს შენ მართლა რა არის, კაუ. ისე შეხედე რამდენი ქათმები დაფრინავენ. რა ბიჭო ქათმები. აბა. სად არის ბიჭო ქათმები, სად ბიჭო? რა არის? რაც იჭმება მარტო იმ ფრინველებს თოსობ. თოლია მაგი შეუპაცროლო შენ. იმასაც ვერ ხედავ, აი. გემრიელი იქნება მაინც. ე შვილო, რა გინდა შენ მამა? შეგე მამიკო, სიგარეტს რო? მოიხედება პლაჟზე შეხედე, რამდენ შეხედე, აი მშვენიერ დაკუნთული, დაზაგრული ბიჭები დადიან, მიდი მოდიან მამა. ხედავ? რა თმინდა კაცო, მერე მე სხვები აგერ მყავს ჩემი მერე რაღა ეს ცხიმგროვა მომითრიე მე სახლში რა მაგერა. რა გინდა ძალიან სიმპათიური. ვინ არის გოგო სიმპათიური? ვინ არის გოგო სიმპათიური? ვინ არის სიმპათიური? ვინ? თქვენ ქორწილზე მამამისი იძახო და რა გოგო დეითრია ამ შტერმა ამანო. წავედი ერთ მე წყალში ჩავედი რა. მიდი იბანავე. ეს მარტო დამიტოვე ხომ იქ? ახ მაგარია სხვა რა. რას კითხულობ? მე ხის ყავს. უხეცრავად, ბანანი სად ქირავდება აქ? ბანანი ერთი წუთი? ო, ბანანი ზუსტად არ ვიცი სად ქირავდება, მაგრამ თქვენ სადა ხართ აქ ტერიტორიულად? აი აქვე ვიქნები. ხო და გავარკვევ და გამოვა გეტყვით, არ არის პრობლემა. აბა რა. აბა რა. რა მიხარია მე ახლა? რა მიხარია და რა მაგარი გოგოა ნახე? ხო, მაგარი გოგოა და მიხარა. ჯერ ბიჭო შეხე ხო უნდა შეხედო ბიჭო, აბა შენი შესაფერიც ხო უნდა მოძებნო ბიჭო ცოტა. და რა გინდა რა რას ქვია რა მინდა ბიჭო რას ქვია რა მინდა ამ ხარა აზუთხული კაცი ისეც მოხაცული პატარა. ჯერ აბა მოგვაზული კაცი ხარ ის მოკოკონული პატარა. აი ხო უნდა მოძებნო ბიჭო ჯერ გახედე შეხედე ეგ ა? ვის შევხედო ვის? შეხედე რა ქალი დგას შეხედე. ვის ვერ ხედავ ვიზი ამბობ კაცო. აგერ შეხედე წითელი კუბალიკები რო აცი შეხედე რა არის ბიჭო. შენ გე ვერა ვიზე ლაპარაკობ გამაგები ვერ ხედავ რა. რასავიც და მაემელაია. იუ რა არის იმასაც ვერ ხედავ შენ აგერ შეხედე ნახე მოკლედ შეჭრილი თმები შეხედე. რა ვნახო ვიზია ვერ ხედავ თქო ეხლა და რა კითხავ. რას რაღა ჩემი გოგო დაინახი აბა მაინც და მაინც ვერავის თუ ვერ ხედავ ბიჭო. კაი რა მიყვირი ხარ და რა გაყვირე. ისე შეხედე ის გოგო რა გაკვირვებული მიყურებს. რატო? შემოგხედავს გაკვირვებული აბა რას ის? რა რა ხშირად შავი ზღვის სანაპიროზე სელაპი აგდია ახლა. აუ ამას ხო ვერ ეტყვი ვერაფერს. ისე თიტოვიჩ მე და შენ წავიდეთ დღეს კაი თევზი ვჭამოთ. მაგარი. რა ბიჭო, რა გადაგრია ამ თევზზე ხო შეჭამე გუშინ მთელი თევზის ბაზრობა ხო აღარ დატოვე არაფერი და კიდე მაგას მეუბნები. რა თევზის ბაზრობა რაღაცა უაზრო თევზი ხამსა მაჭამე რა თინდა ხამსა. ხამსა რა კაი თევზი ვჭამოთ. რა იყო ბიჭო ხამსა კეფალი იყო ხამსა შენ გეჩვენება. კეფალი არა. გაჩანაგა ყველაფერი ეს ის რა ქვია ეს მოსეინერებული კაცი ეს და იზვინით ერთი უკაცრავად რა. აქ ჩვენ წევართ ხოლმე ერთი კვირა ჩამოსულები ვართ მე და ჩემი ცოლი ოჯახი ბავშვები რამე და იქით რო გადაწვი არ შეიძლება მოიცა იქეთ რატო უნდა გადავწვი ხო წევარ და შენ გადაწექი იქეთ შენ დაწექი თუ გინდა. ჯერ ეგეთი მე შენობით არ გელაპარაკები და მე მოვედი რომ პროსტა ერთი კვირა მე აქ ვწევარ ხოლმე პროსტა ეს ადგილი მევასება საკაიფოდ ჩანს ზღვა უფრო და იქით გადაწექით რა. ეხა მე ვწევარ მერე მე მგონი მიყურებ და შენ წადი. იხელებს რატომ იშლი მე ვშლი იხელებს თუ. რა გინდა ეხა ვერ ხვდებ თავი დამანებე რა წევარ ჩემთვის ვარ პლაჟზე ეხა და წადი და იქეთ დაწექი თუ გინდა. უკან ეს თქვენთან არის? ხო აზრი არა აქვს ტყუილა ელაპარაკე. მერე ეს მოშაშლიკებული კაცი რო ბლატაობს ახ თუ არ უნდა დაარიგოთ ცოტა ჩქუათო. აუ რა უნდა ეხა? რა უნდა კი არა ბიჭო ბევრი ლაპარაკი არ მინდა ეხლა ნევრები არ მოე მორარატებული კაცი რო დაიწყებს აქ ბლატაობა ჩემი ამაში რა გინდა რა თავი გაწი ბიჭო ეხლა მიდი ბიჭო მოხაბაბებული კაცი რომ მე ბლატავე პროსტა ნერვები მეშლებაო. წადი და იქეთ დაწექი ვინ არის ეს რა უ ვაფშე. იმადაც შეგამჩნია რა მოსწევანებული რო ხარ რა აქ და მოსწევანებულია. აუ ისე თევზსაჭერი კაცი ეს. ეს დონკა კაცი ეს. ეს სულელი კაცი რა გინდა? ბადე კაცი, თევზი და დამანებე ეხა თავი ცოტას დავიზინებ. ეკრანი კაცი ეს. წაუძინებ ცოტას დავიღალე დავისვენებ. უფ. დადაღლილი ხარ ხო ძალიან. ისე მას მე როდის დამასვენებ რო გაწვიმდა ვერ ატყობთ კაცო, წავედით ადექი ჩქარა გიო, ადექი გაიღვიძე. ჩქარა გიო. მამა ადექი ეხა ჩქარა. მამა მომისმინე იყოს ეს მამა აქ ამის რა იყოს ეხა არ გამოგიზო მამა. მამა მე არ წაიყვანე გთხოვ. შენ გენაცვალ მამა მომზადებული ვარ არ ინერვიულო მამა მაცადე ერთ წუთი იყოს ეს მამა არ არის პრობლემა. გიო გაიღვიძე გიო. შენ გენაცვალ. რაიმე რა გავაკეთო გიო ადექი. არა უშავს მამა ნუ გეშინე გადააფარე მამა. რაიმე მამა მერე ცოდო არ არის კაცო. გადააფარე მამა მამა რამე რომ მოვიდეს რა ვქნა მერე. მე მომისმი ნუ გეშინე ნუ გეშინე. რაიმე გიო გაგეყვიძავ მამა წაგვეყვანა რა. მოდი მამა ქვები დააწყო ესენი. სად ქარმა არ გადმოაგდოს. ესე მამა რა გინდა ემასა დადები მამა მე რაიმე მამა რამე რომ მოვიდეს მერე შენ რას იზამ. ნუ გეშინია მამა ეს გავხდება დილას აქ ისე გავიქცეთ ახლა წამოდი მამა დედა წავედით. დედა.